აი ესეთი გაწამებულები და ესეთი დამცირებულები არ ვყოფილვართ არასოდეს. სეზონზე 600 ლარზე ავდიოდით, 600-ზე მეტიც ქონდა. დატვირთული მუშაობა როცა არის, მაგრამ ეხლა გვეუბნებიან რომ 350 ლარს გაძლევთ მთელი, აი ეხლა დეკემბრიდან მეორე წლის დეკემბრამდე იქნება. თუ გაწყობთ მოაწერეთ ხელენას, თუ არა იქნებით გამოძახებით. თუ გინდა გამოგიძახებენ და მოგცემენ 21 ლარს, რო არ გამოგვიძახონ და ის 350 ლარიანი ამუშავენ, მერე ჩვენ ვრჩებით ისე რა. 600-700 ლარს ვღებულობდი და ეხლა 390. და ხელი მოაწერეთ თქვენ რამე? კი, მოწერილი მაქვს, იმიტომ რომ მეუნებოდნენ თუ არ და წადი მაშინ აქედან. ხელფასი გამინახევრა და თუ არ დავთანხმდები სამსახურიდან განთავისუფლდები. ყველა არის 23 წლის. არავითარი ხელშეკრულება, არავითარი შეუგულებები. მესამე წელია რაც ხელშეკრულების გარეშე ვმუშაობ. და წელს აფორმებენ პირველად ხელს. ეხლა გამიხონეს, აი არჩევნებამდე ყოფილიყო და ეხლა გამიხონეს, რომელსაც არ ვაწერ ხელს. 24 წელიწადია ვმუშაობ მე მაგ სასტუმროში. ვართ ჩვენ ძალიან გაჭირვებული ოჯახი. და აი ესეთ ოჯახებს რო ეტყვიან, რომ სამსახურიდან გაგანთავისუფლებთო. 700 ლარი ქონდა ხელფასი. ეხლა 300 ლარზე გვეუბნებიან, 300 ლარი გექნებათო. ხელშეკრულება დაგვირიგეს და გვითხრეს, რომ ამდენი მოაწერეთ ხელი, თუ არა სამსახურიდან წახვალთ. როგორ მოვაწეროთ? ყველაფერმა მოიმატა ერთ მეშოკ ქვილში რომ 60 ლარს მივცემ, დანარჩენი უკან აღარაფერი არ გვჭირდება. იმ დანარჩენ შვილებს ჩაცმა და შენახვა ხო უნდა.